ქვემოთაც რო დავუწყათ რაღაც რომ მიღვაღწიოთ ეგეთი შეიძლება? როგორ? ბრიკი? აი ხო ეს ბრიკი რას იძლევა? რაღაცა მოვეცი. ნეცა? აი რაღაცა ლამაზია. ცოტათი მეტი. რომელ ბრიკზეა ლაპარაკი? ეს ძლიერია. სპიჩკის ღერი გაქვთ იმეს? სპიჩკის ღერი, სპიჩკა. კი. რა გინდა? ვერ არჩევს რა. ბატონო, ხო. რა მაინტერესებს? ძლიერია ეს. აი ეს. მოდი ეს ასე იყოს, იმას დავაფარებ ადგაზე. თქვენი აზრიც მაინტერესებს რა, აი ეს. თეთრი რაღაცა? სამი ფერი მომწონს, დიახ, და თქვენი აზრი კარგია, კარგია. ეს ხო საერთოდ ხო არ მოვტანოთ ესე რა. აი ეს ორი ზოლი რო არ დავტოვოთ. აი ესე არ გაგვეტოვებენ. თუ ეს ჯობია. მე ვფიქრობ, რომ კომპოზიციას უფრო კრავს ფერები. არა, თეთრი ჯობია. ესე ჯობია რა შენც, აი ესე. თეთრი ჯობია, ესე არ უნდა. თანაც აი აქაც ესეთი დიდი სივრცე ცალიელი აღარ გვჭირდება. ეხლა გაკეთებს ძალიან საკაიფოდ არანაირი ჩერება არ და პროსტა ძალიან ვასკეტი რა. გაკეთა წერა. ცოტა შემოავლე კედელზე გადის იმ ბრიკიდან. რაც გადავიღე წერა, უცებ რომ გამოიხედე და აი ესე, ვსო. რავი, ჩვენ გათავართ. ხო, კახა, მიდი, ჩემოდანი, აიდე. საიდან მოვიდივარ? აი აქედან აი აქედან იგივე პრახოდიდან გამოდიხარ. ჩვეულებრივად რა, აი იმ კადრი, იგივე კადრია უბრალოდ უნდა გაიჭრას. ჯერ მარცხენა იყო, მერე მარჯვენა. მარჯვენითი მოდიოდა, ხო? ხო. რომ მოდიხარ აქ, ობიექტი არ იქიდან აღებს კარებს. კარებს ვაღებ, ვიხედები და გავდივარ. აბა მოდი ერთი გავაკეთო. იცი რა კამერა, ხო, ზუსტად. არა, გამოხედვა არ იყო კაი. ძალიან უეცარი გქონდა. ხო, იმენა გვერდზე. შენ იხედები ეხლა მე მოხედვა არ მინდა რა, შენ იხედები. აქედან დააფიქსირე ის მიკროფონი. ასე კი არა, შენ შეხედე სკილს, შეხედე ლოჟას, არ მინდა. აი ის დამიფიქსირე მიკროფონი, რომელიც ქალი სადაც დგას. აქცენტი გამიკეთე იმაზე, რომ იმას უყურებ. ხედავ? კი. ნამდვილად? კი. მაშინ დამიფიქსირე ის, რომ მიკროფონს შეხედე რა, რომ დააფიქსირე პრაშალნი მსგლადამ დააფიქსირე, რომ აი არა, ვსო. კამერას არც უყურებ. კამერა არ გინდა, მიკროფონს შეხედე და წამის მეასედი ნაწილი შემიჩერე მსგლად იმაზე, რომ იქ დგას და ვსო ნახვამდის. შორენ არ მოხვდა დღეს პეტრა მეშინია. სერიოზულად. აი ძალიან სწერვა გამოვა და არ მინდა მე. ეს ცხვირი რომ დაწვიურდა და ძალიან ის იქნება და ამიტომ პირიქით უფრო რბილი მინდა. ჯობია კარტოფილი იყოს. ჰა, კარტოფილიო რა თქვა თავის ცხვირზე ნახე. არ გაიცინო, არ გაიცინო. всё, მაშინ მოდი ახლა. მოკვდება მე გეგონებით დღეს ვერ გადაიტანს ახლა. მოდი მაშინ ჩავისვით ხორცებს. ჩავიცვა. მე ინტერვიუ და ამბები. აი ესე. მერლინი ხარ მონრო. კორსეტი, კორსეტი. კაცო, გაიღიმ, გაგვიღიმე შენ. გოგო, ვერ ვიცინი რა, რაღაცა დატებებული მე ყველაფერი. რაღაცა. აი ბულავკები არის, აი უკან ნახე, იქ. უკან. აუ ეს კორსეტის ჩაცმა იყო რა. ეს ახალი სურათებია კიდე? Ты не видела эти фото? Всё? აჰა. მზად ვართ? ხო, ეს ერთი წამი. აი ესე იმოქმედა ავტომ. ეს წართვა ის მინდა რომ შევწიო ცოტა. შენ და უსაფრთხოა ამ აი ბოლომდე ბოროტი ხარ. არაფერი არ შეგეშალა. ხო, ვფიქრობ, რომ არა. ვერ დაჯდები შენ, ესე უნდა იდგე სულ. პაკა. ხო, ნუ რა ვქნა. სანამ მუსიკოსები რაღაცა უნდა მოვლენ. შემიყუდო შიგნიდან, რომ ესე ჩავაჭდო. ხანდახან მოგვეყუდე ხოლმე, შენ თუ ძალიან დაიღლები მოგვეყუდე. არა ესე. აი მაგას ნუ იზამ. აი მე არ ჩამოждე მაგაზე. გადმოყირავდება წაბოო ყველაფერი. შემომხედე ეხლა, აქსესუარები, ამაზე მეტი ხო არ არის საჭირო? არა, ძალიან ლამაზი ხარ. არანაირად, იმიტომ რომ ძალიან ვიყვირებ მერე, ხო? ერთი წამით შეხედე ამ ფოტოს. ვაიმე ძალიან მაგარი. ძალიან სერიოზული. ლამაზი ხარ შენ და ძალიან. სვაროვსკის სტატუეტა. რაღაცა შენ უფრო რაღაცა ისეთები რომ მქონდა, რომელიც არის ერთი. ცალკე რო ყოფილიყო. არა, ეს ამასთან იკითხება კარგად საერთოდ. სვაროვსკია ნამდვილი და არ არის რაღაცა. და ერთი ბეჭედი მიკეთია სულ და აი პაცკოა ესეთი საყურელი გამო. მეტი არაფერი არ მიდი, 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 დავი, დავი, დავი. საით მივდივარ, ოღონდ არ ვიცი. დაჩი, აქეთ? აქ გადავიღოთ თუ სად? დიაგონალში იქნება ექვსი წითელი შუქი რა და პლუს ფილტრები დაემატება და კაია. ჩვენც მოვედით. აქ რომ მოვიდეთ. ეს ჩემი მეუღლე დროებითი. გაიცანით. პიუპიტრიდან მქონდა, მაგრამ რადგან პიუპიტრი არის საშინელი, რომელიმე ინსტრუმენტიდან გავხსნი. აი მაგალითად ვიოლინოდან, არა, ვიოლინოდან გავხსნათ ბასა, იმიტომ რომ ვიოლინო მაინც პატარაა რა და კლავიშს დავდგავთ იქ ვაფშე, ვიცით ეგ ჯერ. ხო და მერე ისა რა ქვია, აი ეს მერე საერთო სცენა გვაქვს გადასაღები, ეს ალბათ სულ ბოლო სცენაა. ეს ბოლოს მუსიკოსები რომ მოვლენ, ეს მერე შორენას ცალკე სინქრონი გვაქვს გადასაღები ერთი თავიდან ბოლომდე. სინქრონი, აი ეს. დიახ. უნდა იმღეროს ახლო და სხვადასხვა რაკურსები, ეს გადავიღეთ უკვე. მერე შორენას ის გვაქვს გადასაღები, აი როცა შეაფასებს ის ბიჭი რო გადის, რო გახედავს რა. აი ეს გვაქვს გადასაღები და შემდეგ გვაქვს გადასაღები მუსიკოსები ცალ-ცალკე. მუსიკოსები აი რო უკრავს რაღაცა ხელის დეტალი, აი ეს სკრიპკის ჯორო თუ რა ქვია, ჯორი თუ რა ქვია იმას. აი ეს ხო, აი რაღაცა ესეთი დეტალები გვაქვს გადასაღები, ზოგჯერ მოძრაობაში, ზოგჯერ სტატიურად და სხვადასხვა კრუპნი, აი ესეთი. მოდი მაშინ ჩვენ აი ეს ორი პლანი გადავიღოთ ეხლა. დიახ. აი ეს ორი პლანი. შორენას. ხო, ჩამოდი, სტოპ. აი ესე, აბა დადექინოთ. დიახ. ბევრია რა, ბევრი. ბევრი ვაცი. დაჩი. იქ არ ორმა არის რა. აქეთ, აქეთ. შორენა. დაჩი. დაჩი, ეგ ახლოს არის. ახლოს არის. უკან, უკან. არა, კიდე უკან, კიდე უკან. ა?